გამარჯობათ, მოგესალმებით დიდი სიყვარულით. გავაზიაროთ ჯგუფში. და დავიწყოთ გაკვეთილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილამშვიდობისა. ეს იქნება მეოთხე მასტერ გაკვეთილის გას მეოთხე გაკვეთილი მასტერ გასაღების, მაგრამ მანამდე მინდა მოგიყვეთ, რა იყო წინა სამ გაკვეთილში, როგორ უნდა გააკეთოთ სავარჯიშო, იმიტომ რომ ამ მთლიანი სისტემის სარგებელი არის სავარჯიშოში. ანუ ესეთი აზრები, რაცაც მასტერ გასაღებში კითხულობთ, ამ აზრებს ბევრგან სხვაგანაც წაიკითხავთ, მაგრამ მნიშვნელოვანია სავარჯიშოები. ეხლა გეტყვით ამ სავარჯიშოებზე. ამ სავარჯიშოების გაკეთებისას თითო სავარჯიშოს, ანუ დღეს მოვედით მეოთხე სავარჯიშომდე, თითო სავარჯიშოს გაკეთებას უნდა ერთი კვირა. ეხლა უყურეთ, ეს ყველაფერი თქვენ უნდა გაიაზროთ ამ ერთი კვირის განმავლობაში, რასაკეთებს. პირველი სავარჯიშოს დროს თქვენ რა შვებოდით? თქვენ აკავებდით თქვენ სხეულს. ანუ კი არა აწყნარებდით, უბრალოდ გეკავათ სხეული, იჯექით და გეკავათ, ხვდები? აკავებდით სხეულს. მეორე სავარჯიშოში თქვენ აკავებდით აზრებს. ანუ კი არა აწყნარებდით, უბრალოდ გეკავათ. მესამე სავარჯიშოში უკვე ამ სხეულს, რომელსაც აკავებდით პირველ სავარჯიშოში, ეხა უკვე აწყნარებთ. ხვდებით? მეოთხე სავარჯიშოში იქნება ამ ფიქრებს, რომელსაც აკავებდით, უნდა დააწყნაროთ თქვენი გონება, ანუ მოიხსნათ მთელი დაძაბულობა და ამ სავარჯიშოს ეხა მოგიყვებით. მაგრამ სანამ მეოთხე სავარჯიშომდე მივალთ, აუცილებელია, რომ ეს სამი სავარჯიშო თავის მოცემულობებით შესრულებული გქონდეთ. ანუ პირობა რაც არის, პირველი სავარჯიშოს პირობა არის, რომ თქვენ შეგეძლოთ თქვენი თავის 30 წუთი შეკავება. ანუ უნდა შეაკავოთ თქვენი თავი 30 წუთი. ანუ ამას ძალისხვევით აკეთებთ, ხო, ხვდებით რა თქმა უნდა. ესა პირველი სავარჯიშო. კვირაში, ანუ ეხლა რა ხდება, იცით, თქვენ სამი კვირა უკვე ვარჯიშობთ, ხო? წარმოიდგინეთ, თქვენ სხეულში ჩააშენეთ ძალიან მაგარი ჩვევა და გეტყვით ეხლა ეს რა ჩვევაა. ეს არის სწრაფად მოდუნების ჩვევა. ანუ თქვენ თუ სამი კვირა ივარჯიშეთ, პირველი ერთი კვირა ვარჯიშობთ, რომ სხეული შეგეკავებინათ, მეორე ერთი კვირა ვარჯიშობთ, რომ აზრები შეგეკავებინათ, მესამე კვირა ვარჯიშობთ უკვე სხეულის დაწყნარებაზე. რეალურად თქვენ სამი კვირა დახარჯეთ, არაფერი არ დაკარგავთ, დახარჯეთ, რომ დღეში 30 წუთი ვარჯიშობთ და შედეგად თქვენ იცით რა ჩამოგიყალიბდებათ. მაგალითად მე რომ ეხა ფიზიკურად მოვდუნდე, ხო, მაგალითად სადმე ვიყავი ქუჩაში ან მოვედ სახლში და მინდა რომ ფიზიკურად მოვდუნდე, რას ვაკეთებ იცით? მივდივარ, ჯდები და ჩემ თავს ვეუბნები რომ ფიზიკურად მოდუნდი და ჩემი თავი ფიზიკურად დუნდება. ეს რატომ ხდება იცით? სანამ აქამდე მივიდოდი, მანამდე, ანუ ამ ვიზუალიზაციას ძალიან ბევრჯერ ვაკეთებდი, წარმოვიდგენდი რომ სათი თავ კუნც დაუყვებოდი ნერვულ სისტემას, ვადუნებდი რომ თავი მეგრძნო დამშვიდებულად და ანუ და ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, თავი უნდა იგრძნო დამშვიდებულად და ერთიანად თქვენ თავთან და მთელ სამყაროსთან. ანუ ეს რას ნიშნავს იცი? უნდა დაკარგოთ დროის შეგრძნება, არაფერი არ უნდა გაღელვებდეთ რა, ანუ რომ დაჯდებით, ხო, რაღაც ნეტარებაში უნდა იყოთ და არც დროის შეგრძნება გქონდეთ, არაფერი არ უნდა გაღელვებდეთ რა. თუ ჯდებით, იმიტომ ჯდებით, რომ განავითაროთ თქვენი გონება, ტვინში წარმოქმნათ ახალი უჯრედები, ახალი ნეირონული ქსელები. ანუ ყოველ დაჯდომა ადგომისას თქვენ ხდებით ახალი ადამიანი, ხდებით. ანუ რაღაც ახალ უჯრედს ქმნით ტვინში, რომელიც შემდეგ ცხოვრებაში გამოგადგებათ, უფრო მეტ ინფორმაციის აღქმა საშუალება გექნებათ, უფრო რავი, ბევრ რაღაცაში გამოგადგებათ. და კიდევ რა არის, მაგალითად, ვინც ახლა ამას ვარჯიშობთ, ხო, რეალურად რაღაც ერთი კვირა ან ცოტა მეტი ჭირდება, რომ რაც ივარჯიშეთ, იმის შედეგი რომ მოვიდეს, ხო? და არავითარ შემთხვევაში ეხა ვინც ვარჯიშობთ, არ იფიქროთ, რომ შედეგი რატო აგვიანებს ან რაღაცა. ჩვეულებრივად მოთმინებით უნდა ელოდოთ და სწორედ ეგ არის, რომ მოთმინებით თუ დაელოდებით, ეს ყველაფერი დაგიფასდებათ. კიდე სავარჯიშოებზე, ანუ რა მინდოდა მეთქვა, რომ
პირველი სავარჯიშოს პირობა არის, ანუ მე ნუ მეკითხებით, გადახვიდეთ თუ არა მეორე სავარჯიშოს, თქვენ თავს კითხეთ, ხო, გინდათ რომ ეს რეალურად კარგი ჩვევა ჩამოიყალიბოთ? Tu შეგიძლიათ რომ თქვენი თავი შეაკავოთ 9:30 საათი გაუნძრევლად, გადადეთ მეორე სავარჯიშოზე. Tu შეგიძლიათ რომ 2 3 4 5 წუთი შეაკავოთ აზრები, გადადით მესამე სავარჯიშოზე. Tu ერთი კვირა მეორე სავარჯიშოს გააკეთებთ, რამოდენიმე მეთოდი დავდე, რომ ანუ თქვენ შეგიძლიათ კონცენტრირდეთ ბგერაზე, შეგიძლიათ კონცენტრირდეთ სურათზე, რაზეც გინდათ შეგიძლიათ კონცენტრირდეთ და ამ დროს აზრები ჩერდება. Magalitatea, acta ahla, opna de șechis le-a concentrat, da, este cigiuia, picrebi ce vorbim, da, cer de tot când tu concentrezi debit, a acta ahla, ze, a scoze tu concentrezi debit. Mesa mesa vargi și o spiro bat, cu un aut sile beliarom, și a srulut ra. Tavidan radro dac cir de batro, srulut ad modum, te smaga sara, cu un șumă, și le va ati suti dac cir de. Magram მესამე სავარჯიშო უნდა გააკეთოთ აუცილებლად მეოთხე და მეხუთე სავარჯიშოს წინ. Და ყველა სხვა დანარჩენი სავარჯიშოს წინ ვაფშე საერთოდ კეთდება მესამე სავარჯიშო. Ანუ ეს ფიზიკური მოდუნებაა და სავარჯიშოს წინაც არა, უბრალოდ რო შეეული რომ მაგალითად რაღაც ნეგატივით გადაიძაბება და დაიმუხტება ნეგატივით. Ეს სავარჯიშო ხსნის ამას ყველაფერს რომ თუ კარგად წაიკითხავთ სავარჯიშოს წერია იქ რომ თუ აღარ გინდათ რომ შფოთება შიშემა და ეგეთ რაღაცებმა ზედმეტად შეგაწუხონ, აკეთეთ ეს სავარჯიშო. Და ჩვეულებრივად, ხო, ეხა კიდევ რა არის? Ანუ ეს მე გითხარით რომ ეს ხუთი სავარჯიშო თქვენ მოგცემთ რას? Თუ თქვენ გაქვთ ნეგატიური აზრები ჩვევაში, თქვენ ნელ-ნელა ამ ნეგატიურ აზრებს გაუშვებთ ჩვევიდან და რომ გაუშვათ ეს აზრები, აღარ უნდა ყვებოთ ისინი რა. Ანუ ეს რას ნიშნავს? Tu მათზე ფიქრობთ, ყვებავთ. Tu არ ფიქრობთ, არ ყვებავთ. Მაგრამ ხანდახან შეიძლება გაგახსენდეთ ხოლმე, მაგრამ ეს არაფერია რა. Tu სისტემატიურად აღარ ფიქრობთ, ის აზრები ქრება. Ასევე სამყაროში ყველაფერი ხო ბალანსშია და გოგონებაშიც ესეა. Მაგალითად, ნებისმიერი პოზიტიური ფიქრი ჩვეულებრივ ნეგატიურ ფიქრებს წმინდავს. Ანუ ეს როგორი რაღაცაა, იცი? თქვენ გაქვთ თქვენი შინაგანი სამყარო, თქვენი მენტალური განწყობა, სადაც არის ძალიან ბევრი ფიქრების ერთობლიობა. ოღონდ თქვენ გონებაში თუ არის ნეგატიური ფიქრები, იქ არ იქნება პოზიტიური ფიქრები და სულ ორია რა, ანუ ნეგატიური და პოზიტიური დადებით და უარყოფითი. Და თვითონ ამ მეთოდშიც არის რომ სასიამოვნო ფიქრი და არასასიამოვნო ფიქრი. აი ამას დაუკვირდით, აი ნახეთ, სასიამოვნო ფიქრები თქვენ ენერგიით გავსებთ, სხეულს აჯამრთელებს და გონებას ამშვიდებს, სხეულსაც ამშვიდებს, აწყნარებს და ენერგიულს ხდის. Და ვიბრაციების დონეზე მაღალ ვიბრაციულია და სხეულის ვიბრაციების სიხშირეს მაღალზე წევს. Და ამიტომ ადამიანი გრძნობს თავს ენერგიულად და მსუბუქად. Მაგალითად, არასასიამოვნო აზრები ენერგიას გაცლით, სხეულს აავადებს, რაღაც იმუნიტეტს ბლოკავს და რაღაც მეხსიერებას ბლოკავს, ძამბევ რაღაც კარგ რაღაცებს ყველაფერს ბლოკავს. არასასიამოვნო აზრებია ეს და მას დაბალი ვიბრაციები აქვს. ეხლა ტექნიკა ისე განვითარდა, რომ ცოტახანში გამოვა ხელსაწყო. მე მაგალითად ორი ხელსაწყო ვიპოვნე. ერთი არის, აი მაგალითად როგორც ეს სავარჯიშოა, დავლინკავ მე ამას. სავარჯიშოა ჩვეულებრივად ჩუბზე იყენებ და აპლიკაციას ტელეფონში აკეთებ აპლიკაციას და შენი გონების ძალით იქ რაღაცებს ამოძრავებ. ანუ დღეში 1 საათი უნდა დაჯდე და გონების ძალით რაღაცები ამოძრაო და რა თქმა უნდა შენ ტვინში ნეირონული ქსელები იქნება. ანუ ტექნიკა უკვე ისე განვითარდა, რომ ხო, ნუ ახალი ეხა ყველა გავარჯიშებს გონებას. ანუ აღარ იქნება ესე რა. ანუ ჩვენ მოაზროვნე არსებები ვარ და ადრე თუ მხოლოდ ერთეულებმა იცოდნენ ეს და გენიოსებს ეძახდით, რომ უბრალოდ ჩვეულებრივად ისწავლეთ და სხვა დანარჩენს უბრალოდ არ შეეძლო ამ ისწავლა, ჩვეულებრივი ხალხი იყო იმიტომ. ხო, ანუ ჩვენ მაგალითად ახლა მასტერ გასაღებშიც არის, რომ ნებისმიერი ადამიანის ტვინის უჯრედებში მოთავსებული გონება ზუსტად იგივეა, ანუ ყველას ერთი და იგივე გონება აქვს მოთავსებული. უბრალოდ მე ჩვენ ამას ვავარჯიშებს და ხვეწავთ რა, ანუ რაღაც ახალი მეს ვიძენთ. Თორ ყველას ერთნაირი შესაძლებლობა გვაქვს. ყველას გვაქვს საერთოდ ერთნაირი შესაძლებლობა.
და ყველა ჩვენი შესაძლებლობები, ანუ უსაზღვროა, განუსაზღვრელია. ხო, ეხა კიდე რა მინდა იცით, მაგალითად, ანუ ვარჯიშობენ კიდე, ანუ ეხა ჯგუფი, ძალიან ბევრი ხალხი, ვინც პირადში მწერს და ჯგუფურად არ ვარჯიშობს, ცალკე მესენჯერი ჯგუფია, ანუ ვინმეს თუ ვარჯიში გინდათ, შეგიძლიათ ინდივიდუალურადაც ივარჯიშოთ და შეგიძლიათ ჯგუფში ვარჯიშოთ. მთავარი ის არის, რომ სულ არის ხუთი კვირა, ხუთი გაკვეთილი და თქვენი ცხოვრება სამუდამოდ შეიცვლება. უბრალოდ თუ ხუთ კვირაში ვერ გააკეთებთ ამ ხუთ გაკვეთილს, ხო გაყევით და რავი, ორი კვირაში გააკეთეთ თითო გაკვეთილი. უბრალოდ იმუშავეთ ამაზე. სამ გაკვეთილს რო გაივლით და ამ სამი კვირა რო ივარჯიშებთ, თქვენ ჩამოგაყალიბდებათ როგორი ჩვევა, იცი? ანუ მაგალითად ნახევარი საათი კი აღარ დაგჭირდებათ, რომ დაჯდეთ და ის კუნთები წარმოიდგინოთ, როგორ დუნდება თქვენი სხეული, რომ სისხლმა იდეალურად ყვებოს ყველაფერი და ანუ მთელი ეს. ეს ქვეცნობიერი იქნება უკვე და უბრალოდ დაჯდებით, ორ წუთში წარმოიდგენთ, ანუ არ აეტყვით თქვენ სხეულს, რომ ეს გააკეთე რა, რასაც მე მაგალითად თვეების განმავლობაში ვაკეთებდი. ეს ხო იცი ახლა, ხო გაკეთები ამდენჯერ, ახლა გააკეთე იგივე და ეს აკეთებს იგივეს, ხვდებით? ჩვენი სხეული. სხეული გონება, ანუ გონებასია ყველაფერი აწყობილი და ეხა წავიკითხა მაშინ, ხო და კიდევ რა, ანუ მესამე სავარჯიშო ძალიან მნიშვნელოვანი პირობა არის, რომ თავი იგრძნოთ ერთიანად საკუთარ თავთან და მთელ სამყაროსთან. ანუ იმ დონეზე უნდა მოდუნდეთ, იმ დონეზე უნდა დაწყნარდეთ, რომ ვეღარაფერს ვეღარ ამჩნევდეთ, ხვდებით? არც დრო გაწუხებდეთ, არაფერი. ანუ ამის დრო უნდა გქონდეთ, რომ თქვენ თავს მისცეთ 9 საათი, 1 საათი, რომ მოდუნდეთ. თავიდან შეიძლება ამაზ 9 საათი დაგჭირდებათ, მაგრამ ეხლა მე მაგალითად ჩვეულებრივად ქუჩაში რო ვიყავი და სახლში შემოვდივარ, რაღაცა ისეთ მაგალითად რაღაც დაწყნარება მინდა, ამას სუაკეთებ. ხვდებით, უბრალოდ დავჯდები ჩემთვის და ერთ 5 წუთი მინდა და ისევ წყნარდები, ისევ მშვიდდები, გონება ისვენებს, ტვინი ისვენებს და ეს ძალიან კარგია, ხო? და ეს აუცილებლად უნდა გააკეთოთ. ეს არის მესამე სავარჯიშო პირობა, რომ თავი აი ესე იგრძნოთ, ანუ დროის შეგრძნებები და ესე ნუკაქრეს, ანუ დაწყნარებულად და მთლიანად საკუთარ თავთან და სამყაროსთან. ეს აუცილებელია მესამე სავარჯიშო პირობა, რომ გადახვიდეთ მეოთხე სავარჯიშოზე. ალბათ წინა ყველაფერი გაიგეთ და კიდევ ხო რა მინდოდა კიდევ, რომ ანუ არიან კიდე ადამიანები, რომ ძალიან ბევრჯერ წარმოიდგინეს ნეგატიური აზრები და ეს ნეგატიური აზრები გადაიყვანეს ჩვევაში. ეხლა მაგალითად ძალიან ბევრ ადამიანს საერთოდ ვაფშე არც ჰქონია ნეგატიური აზროვნება, არც ჩვევაში ჰქონია და ვაფშე არ აინტერესებს მომენტ, შეიძლება რომ სხვები რა ცუდად არიან და რა შეაინტერესებს, ხო? იმას უნდა რომ უბრალოდ განვითარდეს სურვილები, აისრულოს და რაღაც მიმართულება მისცეს თავის აზრებს. კი, რა თქმა უნდა, დარჩება ლაივი. თუ რამე კითხვა გაქვთ, კითხეთ. ნუ ჯერ გაკვეთილიც არ დამიწყე, რაღაც ისე გაგზელდა, მინდოდა აი სამდენი ხანი რომ არ ჩამიწერია ლაივი. საერთოდ ახლა ვფიქრობ, რომ ამის გარდა კიდე ერთ ლაივს ჩავწერ, ანუ მე ხუთე მასტერ გასაღების გაკვეთილს. ამ ხუთ გაკვეთილს თუ გააკეთებთ, მეტი არ სჭირდება თქვენში იმხელა ენერგიას ნახავთ, ანუ იმხელა ენერგია წამოვა, რომ აი საერთოდ ახალი ცხოვრებას დაიწყებთ რა. ანუ კიდე რა არის, ძალიან ადვილი გაკვეთილებია, ანუ მე პირველი ხუთი გაკვეთილი არის, აი უადვილესი გაკვეთილები ხარ, უყურებ, ხო? ყველა უნდა გააკეთოთ ეს, რომ თან რა არის, ის ამას ერთხელ გააკეთებ და მე აღარ უნდა აკეთოთ რა. მარტო მე ხუთი გაკვეთილია, რომელიც სულ შეგიძლია აკეთო, იმიტომ რომ მეოთხე გაკვეთილს ერთხელ რო მეოთხე სავარჯიშოს ერთხელ რო გააკეთებ იმას, ვსო, ანუ ისეთ სავარჯიშო ეხლა რო წავიკითხავ, ნახავთ რაზეც არის და პირველი სამი სავარჯიშოსგან კომპლექტი გამოვიდა ერთი სავარჯიშო და რომლის გაკეთებაზეც სულ 5 წუთი დაგჭირდება და ძალიან მაგარი უნარია, ანუ ეს უნარი უნდა ჩააშენოთ თქვენ თავში და როდესაც დაჯდებით სადმე, ეგრე უთხრათ, რომ აბაჩქარა დაწყნარდი და თქვენი სხეული დაწყნარდება, დამშვიდდება და იქ ახალი ენერგიები წამოვა. ეგრევე თუ მანამდე გადაღლილი იყავით, ეგრევე დიდ ენერგიებს იგრძნობთ. შეიძლება შეგიძლიათ აკეთოთ და ნახავთ, ხო? კიდე და ხო, ანუ კიდევ რა არის, იცით? ანუ ეს ვარჯიშები გონებას აძლიერებს, ანუ თქვენ თუ აქამდე ვერ უმკლავდებოდით ამ ნეგატიურ აზრებს და ისე გქონდათ ჩვევაში, რომ მოსვენებას არ გაძლევდათ ეს აზრები და გიტევდათ ყოველ წამს, ხო? ანუ ეს რა არის, იცით? ყოველი გაძალიანება ყოველთვის, როდესაც აღარ გამოკვევავთ ამ აზრებს, ის ნელ-ნელა ქრება. ოღონდ თუ ფიქრი დაიწყეთ, ხო, ისევ არ ვითარებთ. ანუ ეს როგორ მოქმედებს, იცი?
ტვინში არის უჯრედები და ნეირონული ქსელები და პირდაპირ კავშირშია, რომ ფიქრობთ, იქ ფიქრის გამო ჩანს, როგორ იკვრება ნეირონები ჯგუფებად. აღარ ფიქრობ და ნელ-ნელა კავშირები სუსტდება და იშლება. და კიდევ არის რა, რომ ნეგატიურს პოზიტიური წმინდავს. და ანუ ეს რა არის, რომ თქვენ თუ სუსის, ანუ თუ გადაერთვებით და თქვენი აზრები იქნება მხოლოდ მაღალ ვიბრაციული, ანუ პოზიტიური, ეს რას ნიშნავს ახლა? ანუ ბევრი მეკითხება რა, რომ აი მაგალითად რაღაც შიში და დარდი და ეს გრძნობები გჭირდებაო? არა, არ საერთოდ არ გჭირდებათ არაფერში. არაფერში არ გჭირდებათ, ანუ ეს გჭირდებოდა ადრე, როდესაც ჩვენ ცხოვრობთ რაღაც სასტიკ გარემოში და გარემო სასტიკი რო იყო და ჩვენ საფრთხე გვემუქრებოდა. რეალურად ახლა ჩვენ არ ცხოვრობთ ისეთ გარემოში, სადაც საფრთხე გვემუქრება, ხო? Ну, მაგალითად, სადმე ისეთ რაღაცაში თუ არ მოხვდით ომში ან რაღაცა, არ დაგჭირდებათ, ხო? ჩვეულებრივად წყნარ გარემოში არ გჭირდებათ. და მაგალითად, ვისაც ჩვევაში აქვს ეს ცუდი აზრები, რა უნდა ქნას, იცით, საწინააღმდეგო უნდა წარმოიდგინოს. ყველაზე ადვილია, ანუ ვინც ამ გაკვეთილებსაც აკეთებ, თქვენ ხო გინდათ რომ დააღწიოთ ამ ჯაობს თავი. ანუ ეს როგორი რაღაცაა, იცით, ამაში ადამიანი ეფლობა გაუცნობიერებლად. თავიდან რაღაცა მოხდება, რაღაც ნეგატიური განცდა მოხდება, რომელსაც აი ჩაიხვევს ადამიანი და მე რიწებს ამის ტრიალს. და რაც უფრო მაგრა ატრიალებს, უფრო ეფლობაში იგნით და თავიდან ადამიანს როდესაც ცოტა არა აქვს, ეხლა საერთოდ არ წარმოუდგენია, რომ მაგალითად თუ ის დაბალ ვიბრაციულ აზრს დაატრიალებს თავში, ის ცუდ შედეგებს უნდა მივა. აი დაუფიქრდით ნახე ამ სიტყვებს, იმ აზრების განვითარება, რომლებიც ხეულში არასასიამოვნო შედეგებს, შეგრძნებებს გაძლევთ, გარდაულად მიგიყვანთ ენერგიის დაკარგვამდე და ავადმყოფობამდე და რაღაცების დაბლოკვამდე ხეულში. ანუ არასასიამოვნო აზრები თქვენთვის ცუდია. სასიამოვნო აზრები კარგია, სულ ორია: სასიამოვნო და არასასიამოვნო. ხო, პოზიტიური და ნეგატიური. მაგალითად, სასიამოვნო აზრებია რა? აზრების სიყვარულზე, აზრის, ანუ საერთოდ ყველაფერი სასიამოვნო სიხარულია, ანუ კარგი არის სიხარული და ცუდი არის შიში, დარდი და გაბრაზება, აღგზნება. აი ამაზე ვიდეოც არის და რამდენიმეჯერ დავლინკე და კიდე თუ ვინმეს გინდათ მომწერეთ და გეტყვით. ხო, და ანუ სიხარული უნდა განვიცადოთ, სიხარულის მაღალვიბრაციული ემოციები და ესენია: სიყვარული, სიმამაცე, ენთუზიაზმი, იმედი, გვერდში დგომა, მიმღებლობა, მადლიერება, მიტევება, ანუ ბევრია რა, ხვდებით? და სიმამაცე შეგიძლიათ ყველგან გამოიყენოთ, ნებისმიერ სიტუაციაში გამოიყენოთ სიმამაცე. და როგორ განავითაროთ სიმამაცე? სიმამაცე რომ განავითაროთ, უნდა დაждდეთ და წარმოიდგინოთ სიტუაციები, სადაც იქცევით მამაცურად. ზუსტად მეოთხე გაკვეთილის ბოლოში არ ვაზრი თუ მანამდე არ წარმოგიდგენიათ, იმის წარმოდგენა ძნელია თავიდან. მაგრამ რო წარმოიდგენთ ერთხელ ორჯერ, მე ადვილდება. ხო, და ანუ ეს ახლა ამ ისე შევყევი, ანუ იმიტომ შევყევი, რომ ვინც ვარჯიშობთ, აუცილებელია რომ თქვენი ყურადღება იყოს მიმართული მხოლოდ დადებითზე. ამ ხნის განმავლობაში, აი ამ 5 კვირის განმავლობაში, მოერიდეთ ნეგატიურ სიტუაციებს. არავითარ შემთხვევაში არ უყუროთ საინფორმაციო გამოშვებებს. არც ერთ საინფორმაციო გამოშვებებს, იმიტომ რომ ასე თუ ისე ხა მე სახელების ჩამოთვლას არ დავიწყებ, ანუ ნეგატივს ყველა გადმოცემს, ზოგი ბევრ ნეგატივს გადმოცემს, ზოგი ნაკლებს. მაგრამ სანამ ძლიერები არ იქნებით და სანამ ფარი არ გექნებათ ამ ნეგატივის დამცავი, მანამდე არ უნდა უყუროთ. ანუ ამ პერიოდის განმავლობაში უნდა მოერიდოთ ნეგატივს, არ უნდა გააზიაროთ რაღაც ცუდი რაღაცეები. აი მაგალითად ნახულობ ხოლმე რა ამ ადამიანების კედლებს, ვინც ვარჯიშობს რა, რომ მეუბნება რა, აუ მაინც რაღაცა არ არის ისე რა, და ნახულობ ამ კედლებს და რაღაც ცუდ რაღაცეებს აზიარებენ რა. მაგალითად ვიღაც უცნობი გვერდის მიერ, როგორ მაგალითად ჩობლები როგორ აუპატიურებდნენ პატარა ბავშვს, აი ახლა ნორმალ ესეთ რაღაცას რო გააზიარებ, წარმოიდგინე ხო, ან ფსიქიკაზე როგორ მოქმედებს ხო ამის გისა, და წარმოიდგინე ამას, ვინც აზიარებს, თვითონ ამაზე ფიქრობს, ხო? და ეს ძალიან ფსიქიკას ანგრევს, წარმოიდგინე. ჯერ ტყუილია და მერე კიდე, ანუ საშინელება, ანუ არ უნდა აზიაროთ ესეთი რაღაცები, რომ დააღწიოთ თავი ამ
negativul azraune băs. Anu unde dai tot madliere, ma madliere, coada de aduil gama sa xatia. Magram pa pozitivul ei gansta. De vid madliere, roata madliere, chiar gulsi. Auzile vei iar arvi gata sa strom. Chef de vid da. Ma indamit madloba utrat. Taori atcand gulsi tot madliere ra. Vigat sa mraga sa gaa. Ei tot cu gulsi utcarit madloba. Canița de test madlobis, șegdzneva, da, Andrius, tu ești un scheul de vibrație, maglace, tu ești vid. Am ce e mizania, o ce e scheul de vibrație, au ținut magla, da, ce e un condes, asta e un șegdzneva, e scheul și. Am mai mare de tit hari, tu ești scheul, iar tu ești compasi. Da, unda ga hoit am șegdzneva, sra, unda ga hoit asta e un șegdzneva, da, zusta de asta e un șegdzneva, iar ei, sra, smagali de energie, gausept, rad gajam telept. Gonebriot gazliere, dragă să ahalu juridevski knit, gonebriot gazliere, metis ahkma, metis gazliere, vașe gizlia. Mengoni, am un cura od vila parake, ha, sota bolos, meot, ha, savarji, ha, vila parake, ha, ga, ha, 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 am turistul zămer, mă gândesc, ai văzut, tu investind în chartua, am gera noli dan uit, e bara perial, mă gândesc, ai tot, mă gândesc, azrebi, mă gândesc, magari, da, tani se ti azrebi, mă gândesc, arana eri sad scrisi capitali arcir de ba, meșe mi zile, spada pe noli dan gavaket, da, mere, ti de uși, mă gândesc, dar au, tu vine, trebuie să gavaket. Cargit, mașine, hamodit, vipovot, capetili, da, sau echit, hot capetili. Ho, ce am video pe cel sucurem, da, beuri ragațevi, armom ton, da, magali te ragațevi. S-a ierdut armom ton, scoas rău curem, home, da, pe informații, gadmo ce mi s-a rohom de bahom, nu realul a drari, se cit, pe imeb s-a rău curem, home. S-a sarge blo informații, ari, da, an sota, da, magali te du curem, hutmet sutian, video ce an acest. Da, am trecut mai tot din asta, suragat zo, ori s-a bicut iar i s-a sarge vluazri, da. Capetul e otrim, master gasare, șede ghidan mize zamde, anul realul a draris, ho, șede ghidan mize zamde, anul rafteva. Hovel, ședex. Acum tavis mizezi. Ședegi aris obiectul samparoși, gare samparoși, fizicul samparoși, ședegi aris dgomare oba da gare moeba, romelic mu acum kmedebas, nahet, șinagan samparoși, chiaris mizezi, azri. An hoveli mizezi aris azri, romelic aris șinagan samparoși. An hoveli azri, vlindeba kmedebași, kmedebebi. Iți dgomare obiect de care mă iubesc. Este ertert video și cu ida carga de ertert cu rom, anul rahteba. Coveli azri, anul ce nu-ți horob, tor sam aroși, sul ești de pizicurși. Coveli ce ni azri, gamovlindeba, kmedebași. Tu ce n-am aș hel suț hoptrom, ce ni nebit gamovlinot es azri, kmedebași. Ești se gamovlindeba, rogor ce n guinda. O, în ce n-tu dau, iți dragă, țați n-am de goazre, vi sta armocumna. Da, argamo uavline, ti skmedeba și iz mainz gamo uavline, va kmedeba și ochun draga tsuana ira da tsudat. Da, realul ăla, drașe de smogui, ta nzuer scoutului, ta norogoi draga tsaici, gonebao, draga zapebi sau seau, da, erti zapis boluaris, mizezi me orșe de ghi, da, roi po, romel mizez, drașe de ghi muau, strudesat goneba și am deni azrebia. Ta uite în znelia, magram, ce o leu, na orice goneba, amas hedaus, anuiz gamci jahova. Rodisaciții, concretul mizezi anu azri, raședex moitans, raikneba tandevi sasargeblo sargebeli, raikneba tandevi sargebeli, dar raikneba tandevi cinahamde govebi. Gamșria hadamian se cinahamde govebi, cinastar și uzlia gatualos, da, da, zlius, sanam este cinahamde govebi și ikneba, cinastar, levit. Și de gidan mize zamde. Și sau al. Meu trebuie ca poți liagi, tu is rasa
ფიქრობთ, ან აკეთებთ, ან გძნობთ, რატომ მიუთითებს იმაზე, რაც ხართ. თქვენ რა არის ისეთ ეს გაკვეთილი, მე მგონი უკვე გასაგებია, ხო, ისეთი გაუგებარიც აღარ არის, თავიდან იყო ცოტა გაუგებარი. და ეს გაკვეთილიც ადვილად გასაგებია, მე მგონი, და უცბად წავიკითხავ. აზრი არის ენერგია, ხოლო ენერგია არის ძალა, და სწორედ იმის გამო, რომ ყველა რელიგია, მეცნიერება და ფილოსოფია, რომელსაც დღემდე იცნობდა სამყარო, ეფუძნება ამ ენერგიის გამოვლენას და არა თვით მას. ჩვენი სამყარო ყოველთვის იყო შეზღუდული შედეგებით, იგნორირებდა მიზეზებს, ან არესმოდა ისინი. ამის გამო რელიგიაში არის ღმერთი და ეშმაკი, მეცნიერებაში დადებითი და უარყოფითი, ფილოსოფიაში კარგი და ცუდი. ანუ ეს რა არის, იცით? არის მხოლოდ აზრის შემოქმედებითი ძალა. ეს აზრის შემოქმედებითი ძალა თუ ვლინდება ადამიანების სასარგებლოდ, ჩვენ ამის შედეგს ვეძახით სიკეთეს. ხოლო თუ ეს აზრის შემოქმედებითი ძალა ვლინდება კაცობრიობისთვის მავნედ და საზიანოდ, ჩვენ ამის შედეგს ბოროტებას ვეძახით. ხვდებით? მხოლოდ არის აზრის შემოქმედებითი ძალა და გააჩნია ადამიანი, როგორ გამოავლენს ამას. გამოავლენს კაცობრიობისთვის სასარგებლოდ, თუ გამოავლენს კაცობრიობისთვის მავნედ და საზიანოდ. და ეს მოგონილი სიტყვებია და ამას ქვია სიკეთე და ბოროტება, მეორე დარქმეული სიტყვებია. მასტერ გასაღები პროცესს საწინააღმდეგო მხარეს აბრუნებს. ამ სისტემას მხოლოდ მიზეზი აინტერესებს და მოწაფეებისგან მოსული წერილები, შესანიშნავი ისტორიებს ყვებიან. ისინი დამაჯერებლად ამტკიცებენ, რომ მოწაფეები პოულობენ მიზეზებს და ამგვარად იძენენ ჯანმრთელობას, ჰარმონიას, სიუხვეს და ყველაფერ დანარჩენს, რაც სჭირდებათ მათ კეთილდღეობისა და ბედნიერებისთვის. ანუ რეალურად რა არის? მიზეზი არის აზრი, ანუ ჩვენ თუ ვიპოვით სწორ აზრებს და ამ სწორ აზრებს განვავითარებთ ჩვენ გონებაში, ჩვენ გამოავლებთ მას ჩვეულებრივ მატერიალურ სამყაროში. ანუ რაღაცა რომ გამოავლინოთ ხო მატერიალურ სამყაროში, ჯერ გონებრივად უნდა განვავითაროთ. და კიდევ ვიმეორებ, რომ ზოგს გონია, რომ ეს მარტო ფიქრებია, რა თქმა უნდა, ფიქრები არ არის. აქ გაკვეთილებში სულ იძახის, რომ ეს პრაქტიკა, ანუ რასაც ფიქრობთ, ის უნდა აკეთოთ. ჩვეულებრივად ყოველდღურად თუ არ აკეთებთ, ეს უბრალოდ ფიქრები დარჩება და ვერ განავითარებთ ვერაფერს. ცხოვრება არის გამოხატვა და მასში ჩვენი მიზანი საკუთარი თავის ჰარმონიულად და შემოქმედებითად გამოხატვაა. მწუხარება, სევდა, უბედურება, ავადმყოფობა და სიყარები აუცილებელი არ არის. ჩვენ მუდმივად აღმოვფხვრით მათ და მართლაც ესეა. მაგრამ ეს აღმოფხვრის პროცესი იმაში მდგომარეობს, რომ დავწლიოთ ნებისმიერ შეზღუდვა, გავიდეთ მის ფარგლებს გარეთ. იმას, ვინც გაამყარა და გაწმინდა თავის აზრი, შეუძლია არიღებულოს მიკრობებზე, ხოლო ის, ვინც გაანცნობიერა სიუხვის კანონი, მაშინვე აღწევს კეთილდღეობის წყაროს. ანუ რა არის ახლა? სიუხვის კანონი და ვინც გაამყარა აზრი, ანუ რას ნიშნავს? გამყარებული აზრი ნიშნავს ის, რომ თქვენ ერთ აზრს აირჩევთ და იმაზე ფიქრობთ. და არ არის იქ რაღაც სხვალებადი აზრები, არა საწინააღმდეგო აზრები და რაღაცები არ იბადება. და სიუხვის კანონის გაცნობიერება ეს შემდეგ გაკვეთილებში იქნება. რა არის? ანუ ამას ცნობიერება ჭირდება და უნდა გავაცნობიეროთ რა არის სიუხვე, რომ ის გამოვლინდეს შემდეგ გარე სამყაროში. ამგვარად ბედი და შემთხვევა ადვილად გემორჩილება ჩვენ, ასევე როგორც ადვილად ემორჩილება გემი კაპიტანს და მატარებელი მემანქანეს. ეს იყო შესავალი. ეხლა დაიწყება თეზისები. მე გითხარით, რომ თუ გინდათ, რომ თქვენი ცხოვრება შეცვალოთ, უნდა შეცვალოთ აზრები, გრძნობები და რწმენები. ანუ აზრებს გრძნობები მოყვება და რწმენები არის ის ინფორმაცია, რის საფუძველზეც თქვენ მოქმედებთ, ხო? ეხლა გეტყვით, ნახეთ, თუ თქვენ სწორი რწმენებით მოქმედებთ, თქვენ სხეულში გაქვთ სასიამოვნო შეგრძნებები და ეს გაკვეთილში ახლა სად იქნება, ამ ადგილს განახებთ. და თუ ჩვეულებრივად არასწორი რწმენებით მოქმედებთ, არანაირ შეგრძნებები არ აქვთ, რა ხვდებით? და ეს სასიამოვნო შეგრძნებები, ანუ სიხარულია, ყველა თუ სწორ გზაზე მიდიხარ, თქვენ გაქვთ სხეულში სწორ სასიამოვნო შეგრძნება და ესაა სიხარული შეგრძნება. თუ არასწორ გზაზე მიდიხართ, ცუდი შეგრძნება გაქვთ, რა ხვდებით? და ესა სხეული არის თქვენი კომპასი სამყაროში. ოღონდ თუ ძალიან ნეგატივით არის და ძალიან დეპრესიაში ადამიანი, ძალიან დამძიმებულია ნეგატივით, ადამიანი ამას ვერ გრძნობს და რაღაც პერიოდი უნდა რომ გამოვიდეს ამ ნეგატივიდან, რომ ეს
ეს იმპულსები რო იგრძნობს, თორე ვერ გრძნობს ამას, საერთოდ ვერ გრძნობს ვერაფერს. თეზისები. თქვენი მე არა ფიზიკური სხეული. Sheuli este mod instrumentia, romelsac iqenebs me tavis miznebis misaghzevat. Anu es nekhal tradze pirveli tezis es ra aris. Anu ra aris tkveni me? Anu vin khart tkven realurat? Kho kho unda dafikrdet vin khart realurat. Da geubnebat rom tkveni meo es fizikuri sheuli var aris to es tkveni meo. Arts goneba ar aris ekha tsavikitkhav. Ეს არის ის, ანუ ესენი თქვენი ინსტრუმენტებია, რომელსაც თქვენ ხმარობთ. ეს გასაგებია, მოდი უბრალოდ წავიკითხავ და თქვენ მომსმინე. თქვენი მე არა ფიზიკური სხეული, სხეული ეს მხოლოდ ინსტრუმენტია, რომელსაც იყენებს მე თავის მიზნების მისაღწევად. მე არ შეიძლება გონებას იყოს, რადგანაც გონება სულ სხვა ინსტრუმენტია, რომელიც მესთვის აუცილებელია, რათა იფიქროს, განსაჭოს და დაგეგმოს. ანუ ხედავთ, ნახეთ გონება გჭირდებათ, რომ იფიქროთ, განსაზღვროთ და დაგეგმოთ, ხოლო ფიზიკური სხეული გჭირდება თქვენი მიზნების მისაღწევად, მატერიალურ სამყაროში, რომ თქვენი მიზნებს მიაღწიოთ. მე არ უნდა იყოს რაღაც, რაც მართავს, მე უნდა იყოს რაღაც, რაც მართავს სხეულსაც, გონებასაც, რაც მიმართავს მათ, განსაზღვრავს თუ რას გააკეთებენ ისინი. და როგორი მოქმედებენ? საკუთარი მეს ჭეშმარიტი ბუნების გაცნობიერებით თქვენ შეძლებთ თქვენთვის მანამდე უცნობი ძალის შეგრძნებით სიამოვნებას. აი, ნახეთ, თქვენი ჭეშმარიტი მეს ბუნების გაცნობიერებით თქვენ შეძლებთ ამ სასიამოვნო ძალით სიამოვნებას. ანუ თქვენ რაღაც ახალი შეგრძნებები გექნებათ და ეს სიხარული შეგრძნება იქნება. ანუ ყველა სასიამოვნო შეგრძნება სხეულში არის სიხარულის შეგრძნება. თქვენი პიროვნება ყალიბდება ურიცხვი ინდივიდუალური მახასიათებლებისგან, თვისებურებებისგან, ჩვევებისგან და ხასიათის თვისებებისგან. ისინი თქვენი აზროვნების წინა ხერხის რეზულტატის არსია, მაგრამ არაფერი აქვთ საერთო ნამდვილ მესთან. ანუ ეხლა თქვენ რაც გაქვთ განვითარებული, იმას არაფერი არ აქვს საერთო ნამდვილ მესთან. როცა როცა თქვენ ამბობთ, მე ვფიქრობ, თქვენი მე ეუბნება გონებას, თუ რა უნდა იფიქროს. როცა თქვენ ამბობთ, მე მივდივარ, თქვენი მე ეუბნება ფიზიკურ სხეულს, თუ სად წავიდეს. მე ეს ნამდვილი ბუნება სულიერია და ესაა რეალური ძალის წყარო, რომელიც მოდის ადამიანებთან, როცა ისინი აცნობიერებენ თავის ჭეშმარიტ არს. ანუ ჩვენი ჭეშმარიტი არსი არის სულიერი ბუნება, ჩვენ ვართ სულიერი არსებები. და ეს ფიზიკური სხეული, ეს ტანი და გონება არის ჩვენი ინსტრუმენტები. ფიზიკურ სხეულს მიზნებისთვის ხმარობთ და გონებას ხმარობთ, რომ განსაჯოთ, დავგეგმოთ და ვიაზროვნოთ. უდიადესი და ყველაზე შესანიშნავი ძალა, რომელიც აქვს მეს, ეს აზროვნების ძალა. ანუ მეს აზროვნება შეუძლია. თუმცა ცოტამ თუ იცის, როგორი აზროვნოს შემოქმედებითად, ანუ სწორად. და ამიტომ ადამიანები ჩვეულებრივ აღწევენ მხოლოდ უმნიშვნელო რეზულტატებს. ადამიანების უმეტესობა საკუთარ აზრებს აძლევს ეგოისტურ მიზნებზე კონცენტრირების უფლებას. ეს არის იმპანტილური აზროვნების გარდაუვალი შედეგი. როცა გონება იზრდება, მას ესმის, რომ ყოველი ეგოისტურ აზრში არის დამარცხების მარცვალი. ანუ ხვდებით, ხო, ეგოისტური აზრი არის დაბალ ვიბრაციული აზრი. ხო, ეხა ამ გაკვეთილებში არ ხმარობს ამ დაბალ ვიბრაციულებს, მაგრამ ეს ტექნიკა ეხა ისე განვითარდა, რომ ეხა ყველა ამას იძახიან რა. ანუ ვიბრაციები ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცაა და ჩვენი სხეულში ვიბრაციები მაღალი უნდა იყოს. ანუ თუ ჩვენი სხეული მაღალ სიხშირეზე ვიბრირებს, ჩვენ განვიცდით სასიამოვნო შეგრძნებებს, ვიუცხებით ენერგიით, ჯანმრთელდებით და გონება და სხეული მშვიდდება. გავარჯიშებულმა გონებამ იცის, რომ ყოველმა გარიგებამ სარგებელი უნდა მოუტანოს ყველას, ვინც ასე თუ ისე მასშია ჩართული და სხვისი სისუსტით, არცოდნის ან გაჭირვების ხარჯზე გამდიდრების ყოველი მცდელობა არ მოქმედებს მის სასარგებლოდ. ანუ ხვდებით, ეს თურმე რატოა იცი, ახლა ამას ჩავიკითხავ, იმიტომ რომ ჩვენ თურმე ყველამ ერთი მცირეანის ნაწილები ვართ და ჩვენ თუ ვიღაცას ვატყუებთ, ანუ რეალურად ეს ჩვენსაც კეთოდ არ მოქმედებს.
anu samqaro mains aiqebs ukan ra imas rasats chven ar gveputnis nu es rogor gaketdeba ar vitsit anu es gaketdeba autsilebsat gaketdeba es ეს ხდება იმიტომ, რომ ინდივიდუუმი სამყაროსული გონის ნაწილია. ნაწილი არ შეიძლება დაუპირისპირდეს არანაირ სხვა ნაწილს. პირიქით, თითოეული ნაწილის კეთილდღეობა დამოკიდებულია მათ მიერ მთლიანი ინტერესების აღიარებაზე. ანუ მე მივდევ ამ პრინციპებს, რომ მე ვატყობ, რომ მე თუ ვეხმარები სხვებს, მე ჩემ თავს ვეხმარები, მე თუ თქვენ გეხმარებით. რეალურად რა არის ისეთი, ეხა ამ გაკვეთილებით მეც ხო ჩემ თავს ვავარჯიშებ, ეს ხო კარგი უნარია და მეც რაღაცაში ხო გამომადგება, ხო? კი თქვენ გიყვებით და თქვენთვის კარგია და ინფორმაციას ეს უანგაროდ გაწვდით, ხო? ეს უანგაროდ გაცემაც კიდე ერთ-ერთი ესეთი ის არის ჩვევა. ანუ რა არის, როდესაც უანგაროდ გავცემ, აი ხა რო გავცემ უანგაროდ, ხო? ანუ ეს რაღაც ღიმილები რომ აქვს, ეს რა არის? ენერგია მომდის. ანუ აი ხა ამდენი ხანი ლაპარაკობ და ენერგია მოდის და მოდის, აი საერთოდ არ დაუღლი რა არ დროის, აი 36 წუთია ლაპარაკობ და ანუ არ დაუღლი ვარ. ხო და ანუ რავი, ეს თქვენც რო გამოიყენოთ, გამოგადგებათ რა. ანუ ერთხელ ვიღაცამ თქვა რომ ერთ ადამიანს რაც ახარებსო, ისო არ შეიძლება სხვა ახარებდესო, ხო? რა თქმა უნდა, პირადი რაღაცა ინტერესები შეიძლება გქონდეთ რაღაცები რაც გახარებთ, მაგრამ ჩვენ ვინაიდან სოციალური არსებები ვართ, ყველას ახარებს ის, რომ სხვა ადამიანს ეხმარება, ხო? თუ რა, თუ ეს არ გახარებთ, ესე იგი რაღაცა, აი ძალიან ნეგატივში ხარ ღრმად ჩაფლული. ანუ ეს ყველას უნდა ახარებდეს, ხვდებით? მოდი გავაგრძელოთ გაკვეთილი. ხო და საღამოს ეხა აქ კითხვებს ბევრი კი წერება, მაგრამ ეხლა მე ვერ წავიკითხავ, იმიტომ რომ ეს გაკვეთილის ის არის და მოდი საღამოს გავაკეთებ ლაივს და ძალიან ბევრი კარგი რაღაცა არის. აი მაგალითად როგორ რაღაც, რატო რა ვქვია მძინარე მდგომარეობა, ხო? ანუ როდის არის ადამიანი მძინარე მდგომარეობაში? და კიდე რა არის, ილუზია რა არის? ანუ რატომ არის ეს ყველაფერი, რასაც ხედავთ, ილუზია, ხო? აი ეს რაღაცეებზე, ანუ კითხვები თუ გექნებათ ესეთი, და ამას ყველაფერს აქვს, რეალურად ყველაფერს ახსნა აქვს, ხვდებით? რასაც შედეგი აქვს, ყველაფერს აქვს თავის მიზეზი და ყველაფერი აიხსნება. ანუ სამყაროში აუხსნელი და სასწაული არ არსებობს. ყველა სასწაულს თავის მიზეზი აქვს. ანუ რაღაცამ ეს სასწაული რაღაც მიზეზმა გამოიწვია რა, ხვდებით? ანუ უმიზეზო არაფერი არ არსებობს. ხო, ანუ ეს რომ ჩვენ სოციალური არსებები ვართ და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. ვინც ამ პრინციპს აღიარებს, უდიდეს უპირატესობას იღებს ცხოვრებაში. ისინი თავის თავს არ ფიტავენ. მათ ადვილად შეუძლიათ აღმოფხვრან მოხეტიალე ფუჭი აზრები. ისინი ყოველთვის მზად არიან მაქსიმალური კონცენტრირება მოახდინონ ნებისმიერ საგანზე. ისინი არ კარგავენ არც დროს, არც ფულს იმაზე, რაც მათ სარგებელს არასოდეს მოუტანთ. ანუ ეს რა არის, იცით? ისინი უკვე მიხვედრილები არიან რა. და ეს ეხლა რაც წერია მეოთხე გაკვეთილში, ეს მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა განავითაროთ. იმას კი არ ნიშნავს, რომ ეს რაც მეოთხე გაკვეთილში, ესე ჩქარო უნდა გაგვივითარებინათ. ანუ არაფერზე არ ინერვიულოთ რა. მთავარია ვარჯიშები და შედეგი ყველას გექნება. თუ 5 კვირაში არ გექნება რა, 7 კვირაში იყოს, ხო, ვინც ვარჯიშობთ? რვა კვირაში იყოს. წარმოიდგინე, მთელი თქვენი ცხოვრება შეიცვლება. აი რეალურად შეიცვლება მთელი თქვენი ცხოვრება. თქვენ დაიწყებთ სასიამოვნო აზრების განვითარებას, გექნებათ სასიამოვნო შეგრძნებების ხეულში, გაჯანმრთელდებით. უბრალოდ მიხვდებით, რომ მე მეხუთე გაკვეთილს რო ჩავწერ, კიდე ვილაპარაკებ ამას, ანუ მე ძალიან მინდა, რომ ყველა ჩქარა მიაღწიოთ ამ პოზიტიურ აზროვნებას. და ვინც არ მიაღწიოთ, კიდე პირადად შეგხვდებით და ვაფშე ყველაფერს გაგიზიარებთ, რომ მალე მიაღწიოთ. იმიტომ რომ მე უბრალოდ მინდა, რომ ბევრი მიაღწიოს ამას. ხო და კიდევ ხო მანამდე და ანუ ეს ყველაფერს რასაც ვაკეთებ, ანუ იმ ხელასი ამონებას მანიჭებს, რომ ყველაფერს, საერთოდ ყველაფერს უფასოდ ვაკეთებ. მანამდე კონსულტაციაზეც მოდიოდნენ ხალხი და არავისთვის საერთოდ ერთი თეთრიც არ გამომირთმევია. რავი, თუ ისე გეხათრებათ მოსვლა, რამე ციგნი მოიტანეთ, რაღაც 5 ლარიანი ციგნი და მე ისევ ამ ციგნებს, მე ისევ სხვა რომ მოდის იმას თხოვნი. ხო და კიდევ ციგნები ვისაც წაღებული გაქვთ, დააბრუნეთ და სხვა ციგნი წაიღეთ. ხო.
Ხო და კონსულტაციაზე ვისაც გექნებათ სურვილი, ანუ ნებისმიერ შეგიძლიათ მოგზანდეთ, არაფერი არ გინდათ, არც თანხაზე რა სისულელია, რა თანხა. ყველას ისე დაგეხმარებით, ანუ და თან გამოგადგებათ ეს, იმიტომ რომ ვინც იყო კონსულტაციაზე, ყველა მითხრა პირველი თავიდან პირველი ერთი კვირდაო, რომ სანამ რო წავედი ენერგიაზე ვიყავიო და მე რომ დავკარგიო, ეს იმიტომ რომ არ ვარჯიშობთ და ანუ მე მაგალითად შემიძლია ენერგია გადმოგცეთ, ხო? ანუ მე ჩემ თავში გვენერგებ ენერგიას და გავცემ და სულ მაგას ვაკეთებ, რომ ეს ენერგია დავაგენერირო, გავცე, დავაგენერირო, გავცე. და ისე გავცე, რომ უკან არაფერს არ ველოდებოდი, უბრალოდ გავცე. და ეს მე ხო ვატყობ, ეხა სულ მევსება რა, ანუ ეხა აი ხა რომ გიყვებით, ამას მევსება ეგრევე. და თქვენც იგივე უნდა გააკეთოთ და ამას რომ დააკვირდებით, შეატყობთ. და რეალურად ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ განვიცდით სასიამოვნო შეგრძნებებს. იმიტომ რომ სხეული კომპასია და სწორი გზა, სწორი გზის მიმანიშნებელი სასიამოვნო შეგრძნებებია. ჩვენ თუ განვიცდით სასიამოვნო შეგრძნებებს, ეს იგი სწორ გზაზე მივდივართ. განვიცდით არასასიამოვნო შეგრძნებებს, არასწორ გზაზე ვართ. так, ეხა ესა თუ ამის გაკეთება არ შეგიძლიათ, ეს მხოლოდ იმიტომ რომ აქამდე არასაკმარისად ცდილობდით. ანუ ეს საუბრობდით იმაზე, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ, თუ ვართ სოციალური არსებები. რომ აქამდე არასაკმარისად ცდილობდით, დადგა მცდელობების დრო. რეზულტატი პირდაპირ დამოკიდებული იქნება თქვენს მცდელობებზე. აი თქვენ ძალიან ძლიერი აფირმაცია, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისყოფის გაძლიერებისთვის და თქვენი უსაზღვრო შესაძლებლობების გაცნობიერებისთვის. ნახეთ რა აფირმაცია. მე შემიძლია ვიყო ის, ვინც მინდა რომ ვიყო. ახლა რა არის, იცით? ეს ახლა ინგლისური წიგნიც ხომ აქვს და ლექსიკონის რაღაც ჯგუფია, იქაც დავდე ამ აფირმაციის თარგმანი. ახლა ეს მანამდე ხო რაღაც ქართულ წიგნშიც იყო ნათარგმნი, იქაც ნახე და ესეა რა და მე რო ვიფიქრე, ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვათ, მე შემიძლია ვიყო ის, ვინც მომინდება რომ ვიყო. მე შემიძლია ვიყო ის, ვინც მომინდება. ანუ აზრი ერთდევს რა. თქვენ შეგიძლიათ იყოთ ის, ვინც გინდათ რომ იყოთ. მგონებით? და ეხლა ნახეთ, ეს არის აფირმაცია. ოღონდ აფირმაცია უნდა გაიაზროთ. ანუ უბრალოდ რაღაცის მე გამეორება, არა, ანუ არანაირ შედეგს ისეც არ მოგცემთ. ანუ რასაც იმეორებთ, ის უნდა გაიაზროთ და იფიქროთ იმაზე. და ნახეთ, ყოველ ჯერზე ამის გამეორებისას გააცნობიერთ რა და ვინ არის მე. ეცადეთ კაფიოდ გაარკვიოთ მე ჭეშმარიტი ბუნება. თუ ეს გამოგივათ, თქვენ მოუწყვლადი გახდებით. რა თქმა უნდა, თუ თქვენი მიზნები და განზრახვები შემოქმედებითია და ჰარმონიაში იმყოფება შემოქმედებით, სამყაროს შემოქმედებით საწყისთან. ანუ თუ გააცნობიერებთ თქვენ ჭეშმარიტ სულიერ ბუნებას, რომ თქვენ ხართ სულიერი არსება, მანამდე ხო იყო, რომ თქვენ რაღაც ძალით სიამოვნებთ, ისიამოვნებთ, ანუ ეს სიხარულის შეგრძნება იქნება და თან თქვენ მოუწყვლადი გახდებით, მოუწყვლადი, ანუ უნებელი. თუ თქვენი ფიქრები შემოქმედებითია და ჰარმონიაში იმყოფება, ჰარმონიაში ყოფნა იცით, რომ ეთანხმება მასთან ერთად მოქმედებს და შეთანხმებულია, ჰარმონია შეთანხმებულია. თუ სამყაროს შემოქმედებით საწყისთან. შემოქმედებით საწყისი არის, რაც ყველაფერს ქმნის და რაც ყველაფერს სიცოცხლეს აძლევს. ისარგებლეთ ამ აფირმაციით, ისარგებლეთ მისით მუდამ, დილით და საღამოთი. ასევე ყოველთვის როცა გაიხსენებთ მას დღის განმავლობაში, ისარგებლეთ ამ აფირმაციით, სანამ იგი თქვენს ნაწილად არ იქცევა. გამოიმუშავეთ საკუთარ თავისით ასეთი სასარგებლო ჩვევა. თუ ამას არ გააკეთებთ, აჯობებ და საერთოდ არ დაგეწყოთ ეს კურსი. თანამედროვე ფსიქოლოგია ამტკიცებს, რამის დაწყებით და ბოლომდე არ მიყვანით, ან გადაწყვეტილების მიღებით და მისი შეუსრულებლობით, თქვენ ქმნით დამარცხების ჩვევას, სრული სამარცხვინო დამარცხების ჩვევას. თუ არ აპირებთ რაიმეს გაკეთებას, ნუ დაიწყებთ. თუ დაიწყეთ, მიიყვანეთ საქმე ბოლომდე, თავზეცაც რომ ჩამოგექცეთ. თუ რამეს გააკეთებთ, გადაწყვიტეთ, გააკეთეთ. თუ რამის გაკეთება გადაწყვიტეთ, გააკეთეთ, ნუ რავის ნუ და ნუ რაფერს ნუ მისცემთ ხელი შეშლის უფლებას. მე თქვენში დადგინდა, ყველაფერი გადაწყვეტილია, კენჭი იყარა, მეტი არანაირი დავა და შეპასუხება.
Anu ez razi ai țit, rom, tu vargiși da ai țet, unda mi e cuanut bolomne. Da bolomne mi e cuanat zahana duilia. Nu e hat cuen, me șe mă cuta oz troi scuti sa vargișo ca kete binat. Da, ca kete scuti sa vargișo, me pirde vitro șede, ghi cuelas ghe kneba. Da, mahlan da i bate pitra, a vși sa ertu ahal cuorba da i cebat cuen tuis. Da, da i ceva mașini rodesat, aiz negativuri azrebi, tkuen șe cuhevaș შეც ყიდავენ. ეს წარმოიდგინეთ. Და როგორ შეიძლება იყო ადამიანი თავისუფალი, როცა ნეგატიური აზრი არ გაწუხებს, ხო? გაწუხებს. Აი წარმოიდგინე, იძახ თავისუფალი ვარ და როგორ ხარ თავისუფალი, როცა თავში რაღაცა მოდის და გიტრიალებს, ანუ არ გასვენებს, ხო? რანაირად ხარ თავისუფალი? ხო, ვერანაირად ვერ ხარ თავისუფალი. Ხარ მიბმული იმ ნეგატიურ აზრზე, რომელიც არ გიშვებს და ამ აზრს მიები ისევ შენ თვითონ. Tu am ideas misdevt, დაიწყებთ რა წვრილმანებით, რომელთა მართვაც ნამდვილად შეგიძლიათ, თანდათან სულ უფრო მეტად ეცდებით, არანაირი გარემოების შემთხვევაში არ მისცემთ უფლებას რამე დადგეს თქვენ მეზე მაღლა, ბოლოს და ბოლოს შეძლებთ საკუთარი თავის მართვას. Ბევრი ადამიანი ხომ თავის სამწუხაროდ აღმოაჩენს ხოლმე, რომ სამეფოს მართვა უფრო ადვილია, ვიდრე საკუთარი თავის. Და ესეც არის. Magram როცა იპოვით საკუთარი თავის მაგრამ როცა ისწავლით საკუთარი თავის მართვას იპოვით შინაგან სამყაროს რომელიც გარე სამყაროს მართავს თქვენ შეუდარებელი გახდებით ადამიანები და საგნები გამოეხმაურებიან თქვენს ყოველ სურვილს თქვენი მხრიდან ყოველგვარი ხილული ძალისხმევის გარეშე ანუ ეს რა ხდება იცი რომ თქვენი ფიქრები და სურვილები Anu, tkveni mkhela shinagani zala geknebat, ro tkveni pikrebi da survileps, egrevi gamaekhmaureba samqaro. Da razets ipikrebt, avtomaturad iseti ragatsebi mokhteba kholme. Da es bevrs moksvliat kholme albat. Anu es periodi ra dros aris, itsit ro adamiani akhalgazdobidan ai ro gadadis ai mozardob akhalgazdobis periodchi sanam negativi zan daitvirtavs tavs. Აქვს აი ეს შეგრძნებები აქვს და მეც რო ვიხსენებ ჩემ თავს სულ მქონდა ხოლმე ეს რაღაც შეგრძნებები მაგრამ მე ანუ ნეგატივზე ფიქს ბევრს რო იწყებს ანუ სამყაროც ისეა მოწყობილი რომ ნეგატივში ჩაგძიროს დავმძიმდეთ ნეგატივი და მე ვეღარაფერს ვეღარ გძნობ ხდები ეს არის იმდენად უცნაური და ეს არც იმდენად უცნაური და შეუძლებელია როგორც შეიძლება მოგეჩვენოს Tu გაიხსენეთ, რომ შინაგანი სამყაროს მართავს მე და ეს მე უსასრულო მეს ნაწილია, რომელიც არის სამყაროსეული ენერგია, ან სული, რომელიც ჩვეულებრივ, რომელსაც ჩვეულებრივ ღმერთს უწოდებენ. ვიღაცა მირეკა. ეს არა მხოლოდ თეორიული დასკვნა, ეს არის ფაქტი. Რომელიც საუკეთესო მოაზროვნეების მიერ ამიღებული, როგორც რელიგიის, ისე მეცნიერების სფეროში. Herbert Spencer-ი ამტკიცებდა: ჩვენს გარშემო არსებულ ყველა საიდუმლოებას შორის ყველაზე უცილობელია ის, რომ ჩვენს გარშემო ყოველთვის არსებობს უსასრულო და მარადიული ენერგია, რომლისგანაც ყველაფერი წარმოიქმნება. ეს ვინ გვირეკავდა? Lyman ებოტმა თქვა Van Gogh-ის სემინარიის კურსდამთავრებულთა მისამართით. Ჩვენ მივდივართ იმ აზრამდე, რომ ღმერთი უფრო ცხოვრობს თავად ადამიანში, ვიდრე მოქმედებს ადამიანებზე გარეთან. ნახეთ კიდევ რა არის. მეცნიერება ჩერდება, გადის რა თავის ძიებებში მოკლე გზას. მეცნიერება პოულობს მხოლოდ ყველგანყოფ მარადიულ ენერგიას. რელიგია კი ხედავს ძალას, რომელიც ამ ენერგიის უკან დგას. Და ათავსებს მას ადამიანის შიგნით. Მაგრამ ეს ხომ სულაც არა ახალი აღმოჩენა. ბიბლიაშიც იგივე წერია და მისი ენა დამაჯერებელი და მარტივია. Ნუ თუ არ იცით, რომ ღვთის ტაძარი ხართ და სული ღვთის ან მკვიდროს თქვენში. პირველი კორინთელთა თავი 3 აპოსტროფი 16. Anu ეს შევადარე ორთოდოქსი ჯიზე და მართლა ზუსტად ესეა რა რომ ნუ თუ არიცით რომ
ღვთის ტაძარი ხართ და სული ღვთისა კვიდრობს თქვენში. ეს არის სწორედ შინაგანი სამყაროს შესანიშნავი შემოქმედებითი ძალის საიდუმლო. ანუ ხვდებით, რომ ამდენი ათასწლეულის წინ ამას გვეუბნებოდნენ ბიბლიაში, უბრალოდ ჩვენ არავინ ამას ყურადღებას არ ვაქცევდით და უბრალოდ ეხლა მოვიდა ის ერა, რომ ადამიანი უნდა განვითარდეს და მიექცეს ამას ყურადღება. ანუ ადრე ამას ერთეულები სწავლობდნენ და იმათ გენიოსებს ეძახდნენ, არა და ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ, უბრალოდ ეს აზროვნების ტექნიკები ჰქონდა ნასწავლი და იმიტომ ვერქვა გენიოსები, თორემ ეხლა იქნება გენიოსი ყველა და ნახავთ ამას ცოტა ხანში, რომ ყველა ისწავლის ამ აზროვნების ტექნიკებს და ყველა გენიოსი გახდება. ეს არის ძალის საიდუმლო, ოსტატობის საიდუმლო და ძლევა არ ნიშნავს საგნების გარეშე ყოფნას. თვითუ არ ყოფა არ ნიშნავს წარმატებას. ჩვენ არ შეგვიძლია გავცეთ თუ არ მივიღებთ. არ შეგვიძლია დახმარება თუ ძლიერები არ ვართ. უსასრულო არ შეიძლება იყოს ბანკროტი და ჩვენ უსასრულო ძალის წარმომადგენლები ასევე არ უნდა ვიყოთ ბანკროტები. და თუ გვინდა სხვებს ვემსახუროთ, უნდა გქონდეს ძალა და იმისთვის რომ მივიღოთ იგი, ჩვენ უნდა გავცეთ იგი, ასე რომ ჩვენ უნდა მსახურებდეთ. ანუ ეს რა არის, იცით, ჩვენ ვართ დასრულებული არსებები და თუ გვინდა რომ რამე მივიღოთ, ამისათვის რაღაცა უნდა გავცეთ. რადგანაც დასრულებული არსებები ვართ. დაუსრულებელი რო ვიყოთ, ჩვენ მიღება ისე შეგვეძლებოდა, თუ დაუსრულებელი ვიქნებოდი, ჩვენ სამყარო მოგცემდა. მასალა ჩვენი დასრულებისთვის, მაგრამ ჩვენ დასრულებული არსებები ვართ და მიღება შეგვიძლია მხოლოდ გაცემის შემდეგ. რაც უფრო მეც გასცემთ, მით უფრო მეც მიიღებთ. ჩვენ უნდა გავხდეთ არხი, რომლითაც სამყაროსულ გონს შეუძლია საკუთარი საქმიანების განხორციელება. სამყაროსული გონი ცდილობს გამოხატოს საკუთარი თავი. იყოს სასარგებლო და ეძებს არხ, რომლითაც შეძლებს მაქსიმალური საქმიანობის განხორციელებას და ყველაზე მეტი სიკეთის კეთებას, რომლის საშუალებითაც შეძლებს კაცობრიობისთვის ყველაზე მეტი სარგებლის მოტანას. ხდებით ალბათ, ხო? სამყაროსული გონი თქვენი საშუალებით ვერ გამოიხატება, სანამ თქვენ დაკავებული ხართ საკუთარი გეგმებით, საკუთარი მიზნებით. დაამშვიდეთ გრძნობები, ეძებეთ შთაგონება, კონცენტრირება, გაუკეთეთ აზრობრივ საქმიანობას თქვენ შიგნით, იცხოვრეთ ყოვლის შემძლესთან თქვენი ერთიანობის გაცნობიერებით. დაფიქრდით ურიცხვ შესაძლებლობებზე, რომლებთანაც გაქვთ სულიერი ცდომა ძალის ყველგანყოფობის წყალობით. ანუ ღმერთი არის ყველგანყოფი, ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე. ეს რას ნიშნავს? რომ ყველგანყოფლია, იმიტომ რომ ყველგან უკავშირდებით მას, ყოვლის მცოდნეა, იმიტომ რომ ყველა კითხვაზე გიპასუხებთ. რაზეც არ უნდა გითხოთ, თქვენ პასუხს აუცილებლად მიიღებთ მიზიდულობის კანონის თანახმად. და ყოველ შემძლეა ის, რომ თუ თქვენი აზრები შემოქმედებითია და არაწინააღმდეგება და სამყაროს შემოქმედებით საწყის, თქვენი აზრები ასრულდება. ხო, კიდევ რა არის? აზრი უნდა იყოს მიმართული, ანუ თუ აზრი არ არის მიმართული, ის არ ასრულდება. ანუ მიმართული აზრი რას ნიშნავს? წრედის შეკრა ქვია და გაუმარჯოს, გაუმარჯოს. და ეს შემდეგ გაკვეთილებში იქნება. ანუ ეს რეალურად არის სურვილების ასრულების ტექნიკები. და თვითონ ამ მეთოდში ძალიან მეორეა ეს სურვილების ასრულების ტექნიკები, არა ძალიან მეორე, ანუ ერთი არ არის, სხვადასხვა. მაგრამ ეს ყველაფერი რომ განავითაროთ და ეს აზროვნება რომ დახვეწოთ, ხო ენერგია ხო გინდათ, ხო იცით რომ ძალიან დიდ ენერგიას მოიხმარს ტვინი, ანუ 20%-ს მოიხმარს და თქვენ თუ ნეგატიურ აზრებში ხარჯავთ თქვენ ენერგიას და სხეული დასუსტებულია, ვერაფერს ვერ განავითარებთ, ხვდებით? ანუ პირველი ეს 5 სავარჯიშო უნდა გააკეთოთ, რომ დაამშვიდოთ თქვენი სხეული და თქვენი გონება და მეხუთე სავარჯიშოა რომ ყვებოთ აზრებით. ახლა მეოთხემდე მივალთ წაგიკითხავთ. მოახდინეთ მოვლენების, გარემოებების და მდგომარეობის ვიზუალიზირება, რომელთა გამოვლენაში დაგეხმარებათ ეს სულიერი კავშირი. გაცნობიერეთ ის ფაქტი, რომ ყველაფრის არსი და სული სულიერია, რომ სულიერი რეალურია
ის ხომ ყველაფრის არსებული თვით სიცოცხლეა, როცა სული არ არის, სიცოცხლე არ არის. იგი არსებობას წყვეტს. ანუ რა არის, ის ვიზუალიზირება უნდა მოახდინოთ იმ ყველაფრის, რაც გინდათ რომ განსახიერდეს თქვენ ცხოვრებაში. ეს მენტალური საქმიანობა მიეკუთვნება შინაგან სამყაროს, მიზეზების სამყაროს, ანუ შინაგანი სამყარო და თქვენ მიზეზებს შექმნით. ანუ რეალურად თქვენ შექმნით ნეირონულ ქსელებს თქვენ ტვინში. ანუ ინფორმაცია შექმნით, რომ ესეთი რაღაცა უნდა არსებობდეს თქვენ ცხოვრებაში და თქვენი გონება დაიწყებს ამის მოზიდვას. მაგალითად, თუ წარმოიდგენთ თქვენ თავს ნავარჯიშებს და სპორტულს და სულ ესეც დაინახავთ, თქვენი გონება ეცდება, რომ სულ ეს მდგომარეობა მოიზიდოს და ამამდე მიგიყვანთ მაინც აუცილებლად. და მე დავწერე, რომ ვინც ვერ აკეთებს სავარჯიშოებს, ხო? რა უნდა გააკეთოს? მოახდინეთ ვიზუალიზირება. მოახდინეთ ვიზუალიზირება და ემოციურად შეგრძნება იმის, რომ თქვენ უკვე ვარჯიშობთ და გიხარიათ და გიყვართ თქვენი ვარჯიშები. თუ ამას გააკეთებთ თქვენში, ანუ ეს ტვინში, რომ ნეირონული ქსელი უჯრედები შეიქმნება, შემდეგ ეს მოგცემთ ენერგიას, რომ ეს რაღაცა გააკეთოთ. აი მე მაგალითად მე რო ვიდეოები ჩავწერე, ხო, ის პირველი სამი ვიდეო გავაკეთე, ანუ სუ პირველი იყო ჩემთვის და ენერგია არ მქონდა, შიში მქონდა, რომ ან პირველი რაღაც და ვერ გავაკეთებ, ხო? ეხლა ძალიან დაწყნარებული ვარ და ნელ-ნელა უფრო კარგი ვიდეოები იქნება. ნუ ეხლა მე ხუთეს ჩავწერას ვაპირებ, ჯერ მეც არც ვაპირებ, მაგრამ მაინც რა, მე ხო ვატყობ, რომ ჩემ თავში უფრო დამშვიდებული, დაწყნარებული გაწონა სწორებული ვარ. და ანუ თქვენც ესე უნდა ქნათ რა, ვიზუალიზირება მოახდინეთ თქვენი მდგომარეობის. რის ვიზუალიზირებასაც მოახდენთ, თქვენ შემდეგ მოგეცემათ ენერგია, რომ ეს გააკეთოთ ცხოვრებაში. ოღონდ გარიფიქროთ, რომ ვიზუალიზირებას რასაც მოახდენთ, ის თავისით მოხდება. ანუ ის მოხდება, რატო იცით, თუ ბევრჯერ გააკეთებთ ვიზუალიზირებას, მე ანუ სხეული შეგაწუხებთ. ანუ მე რომ ის ვიდეოები არ ჩამეწერა, უკვე სხეული მაწუხებდა და სამი დღე წარმოიდგინეთ, თვალზე ჯიბლიბო გამომივიდა, მაგრამ ისე იმდენი ენერგია მქონდა დაგროვებული, რომ ეს ვიდეო უნდა ჩამეწერა, რომ აი ვაფშე ჯიბლიბოს არც მივაქცე ყურადღება, ნახეთ, ხო? რომ ანუ ვერ არ შემეჩერა ჩვეულებრივი რაც ჩავწერე, ხო? და ანუ ეს თქვენ შეიძლება გამოიყენოთ. ანუ რეალურად მე რასაც გიყვებით ყველაფერს, ეს ტყუილი იქნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ თავზე არ გამოცადეთ და თუ არ იგზენით ის სასიამოვნო შეგრძნება. ანუ სასიამოვნო აზრს აქვს, სასიამოვნო შეგრძნება, რომელიც გაჯანმრთელებ და გავსებ თქვენ ენერგიით. ანუ ეს უბრალოდ სიტყვები დარჩება, თუ ეგ არ იგზენით. ანუ თუ მაგას არ გძნობთ, ესე იგი შედეგი ვერ მიაღწიეთ. და მე დაგეხმარებით ყველას, რომ ეგ იგზნოთ რა, ხვდებით? ანუ ეს უბრალოდ საუბარი არ არის და მე უბრალოდ რაღაცებს არ გიყვებით. მე რეალურად გასწავლით, როგორ გახადოთ პრაქტიკული თქვენი თავი, როგორ გააპრაქტიკოთ ის, რომ სულ ენერგია შემოგდიოდეთ. ჩვეულებრივი კონდეთ სასიამოვნო აზრები, ხო? ანუ ეს ჩვეულებრივად ჩვენ თქვენი ძალისხმევებით ხდება რა. ის გაკვეთილი და მე კარგა, ხო, ვიმბობ. ტელეფონი ჩაქრა და გაკვეთილი გაკრა. რომელიც ეს ის ეხა ყველაფერი კარგად რო ჩანდეს, ცოტა მეტ შუქში დავჯექი, მაგრამ ცოტა თვალებს აჭრელებს. მარა ნელა ყველაფერს დავხვეწავთ. აი გაკვეთილი. მოდი გავაგრძელოთ ეხა გაკვეთილი, რამოდენიმე 1-2 თეზისი დარჩა, ამასაც ჩავიკითხავ ჩქარა და მე გაკვეთილს აგიხსნით. სავარჯიშოს აგიხსნით, ძალიან სასარგებლო სავარჯიშოა და ყველას ჭირდებათ. აჰა. ეს მენტალური საქმეა წავიკითხეთ. ნებისმიერი მეტის მეტი მუშაობა, მეტის მეტი თამაში, მეტის მეტი ფიზიკური აქტივობა იწვევს გონების სტაგნაციურ მდგომარეობას და შეუძლებელი ხდება მნიშვნელოვანი სამუშაოს შესრულება, მის გაგრძელება ცნობიერი ძალისხმევის გამოყენებით. ანუ ხვდებით, ზედმეტი გადაღლა ნებისმიერი თამაში ან ნებისმიერი მუშაობაო გონებას ღლისო, სტაგნაციას იწვევსო და ამიტომ შესაბამისად ჩვენ ხშირად უნდა მივმართოთ დუმილს. ანუ სამი სავარჯიშო ხო ვიცით? როდესაც იქნებით ესე, ანუ უნდა მივმართოთ დუმილს. ძალა მოდის სიმშვიდეში. სწორედ დუმილისას შეგვიძლია ვიყოთ უძრავნი. როცა უძრავნი ვართ, შეგვიძლია ვიფიქროთ. ხოლო აზრის ნებისმიერი მიღწევის საიდუმლოა, ხოლო აზრის ნებისმიერი მიღწევის საიდუმლოა. ნებისმიერ ამერ, რასაც გვინდა რომ მივაღწიოთ,
ჯერ ჩვენ უნდა მივახწიოთ აზრობრივად. აზრი მოძრაობის სახეობა. იგი ვიბრაციის კანონის თანახმად ზუსტად ისევე გადაიტანება, როგორც შუქი და ელექტროობა. მას აცოცხლებენ ემოციები, სიყვარულის კანონის თანახმად. ფორმას და გამოხატულებას იგი იძენს ზრდის კანონის მიხედვით. იგი სულიერი მეს პროდუქტია. შესაბამისად, მისი ბუნება ღვთაებრივი და სულიერია. ღვთაებრივი, სულიერი და შემოქმედებითია. ეს გასაგებია. აქედან აშკარად გამომდინარეობს, იმისთვის, რომ გამოვხატოთ ძალა, სიუხვე ან ნებისმიერი სხვა შემოქმედებითი მიზანი, დახმარებისათვის უნდა მოუხმოთ ემოციებს. ანუ თურმე ხედავთ, ემოციები ძალიან მნიშვნელოვანია. ისინი ატყობინებენ აზრს, გნობას და მას ფორმას აძლევენ. ანუ ემოციები ატყობინებენ აზრს, გრძნობას და აძლევენ მას ფორმას. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? ეს მნიშვნელოვანესი საკითხია. როგორ უნდა გამოვიწვიოთ საკუთარ თავში რწმენა, სიმამაცე, გრძნობა, რომელიც სურვილის ასრულებამდე მიგვიყვანს? ანუ როგორ გამოვიწვიოთ, კითხვა არის ასეთი: როგორ გამოვიწვიოთ ჩვენ თავში საკუთარ თავში რწმენა, სიმამაცე, გძნობა, რომელიც სურვილის ასრულებამდე მიგვიყვანს? როგორ გამოვიწვიოთ, ნახეთ. პასუხი ასეთია: ვარჯიშით, გზით. აზრის ძალა მიიღწევა ზუსტად ისევე, როგორც სხეულის ძალა: ვარჯიშით. ანუ ხდებით, აზრის ძალა ზუსტად ისე ვარჯიშდება, როგორც სხეულის ძალა. მაგალითად, მე თუ დავჯექი და ერთი თვე თუ ხელი ესე ვაკეთე, ხო? ერთ თვეში ეს კუნთი ხო გაიბერება? ანუ თქვენ რო დაჯდეთ და ერთი თვე აზროვნებაში ივარჯიშოთ, თქვენ წარმოგექმნებათ ტვინის კუნთები. ჩვეულებრივად, ეს ჩვეულებრივი მომენტია. ჩვენ რაღაცაზე პირველად შესაძლოა ძნელად ფიქრობთ. ანუ რაღაც წარმოდგენა თავიდან ძნელია. ჩვენ კვლავ ფიქრობთ იგივეზე და ამჯერად უფრო ადვილად გამოდის. მეორედ უფრო ადვილია რაღაცაზე ფიქრი იგივეზე, რაცაც პირველად ფიქრობთ, ის ძნელია. ჩვენ ფიქრობთ კვლავ და კვლავ. შემდეგ ეს გონების ჩვევად იქცევა. ჩვენ ვაგრძელებთ ერთსა და იმავეზე ფიქრს და ბოლოს და ბოლოს ეს ავტომატიზმამდე დადის. ანუ ნებისმიერ ამას, რასაც ავტომატიზმამდე გადაიყვანთ ფიქრებით, ის და გახდა სიტყვა ხორცი, ანუ იგივეა, რომ გაიხსნის ხორცებს. ჩვენ უკვე აღარ შეგვიძლია და ბოლოს და ბოლოს ეს ავტომატიზმამდე დადის. ჩვენ უკვე აღარ შეგვიძლია ამაზე არ ვიფიქროთ. და ეხლა ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რასაც ვფიქრობთ. ამაში ეჭვი აღარ არის. ჩვენ დარწმუნებული ვართ, ჩვენ ვიცით. ანუ ხვდებით, ხო, ეს ალბათ ძალიან გასაგებია და ძალიან ჩვეულებრივია და ძალიან არ არის უკვე უცხო და ხვდებით, ხო, ამ ყველაფერს რა როგორ. ეხლა ეს არის მეოთხე გაკვეთილის სავარჯიშო, რომელიც არის ამ სისტემაში ერთ-ერთი ძნელად შესასრულებელი სავარჯიშოა. მაგრამ როგორი სავარჯიშოა, იცი? სხვა სავარჯიშოები თუ სულ შეგიძლია აკეთო, ამ სავარჯიშოს ერთხელ რო გააკეთებ, სულ გააკეთებ და მეც აღარასდროს სახელ გააკეთებ. და ეს არის რა? ეხლა უსმენით. სავარჯიშო 4. წინა კვირას მეკითხოვეთ მოდუნება, ყოველგვარი ფიზიკური დაძაბულობისგან განთავისუფლება. ეხლა კი გთხოვთ მენტალური დაძაბულობისგან განთავისუფლებას. ხვდებით? ანუ წინა პირველ ვარჯიში ჩვენ თუ ვაკავებდით სხეულს, მეორე სავარჯიშოში ვაკავებდით გონებას, მესამე სავარჯიშოში მოვადუნეთ სხეული, ეხლა მეოთხე სავარჯიშოში უნდა მოვადუნოთ გონება. ხვდებით? რომ მოვიპოვოთ აზრის თავისუფლება და ეს რო ჩაუღურმავდებით, ამას უნდა იფიქროთ და მიხვდებით რატომაც რა. ეხლა კი გთხოვთ მენტალური დაძაბულობისგან განთავისუფლება. თუ წინა ვარჯიშს ასრულებდით დღეში 15-20 წუთის განმავლობაში, მითითებების შესაბამისად. ანუ ხედავთ, 15-20 წუთის თუ ასრულებდით ერთი კვირაო, თქვენ აუცილებლად შეძლებთ მოდუნებას. და იცით რა, მე რომ წერთ ხოლმე, რომ აი შედეგი არ გამომდის რეალურად, არაკეთებთ ალბათ, თო როგორ შეიძლება გულმოდგინედ გააკეთო რაღაცა და არ გამოგივიდეს? იგივეა რომ ცურვაში ივარჯიშო და ვერ გაცურო, იგივეა რომ ინგლისური ივარჯიშო და ინგლისურად ვერ ლაპარაკო. თუ ვარჯიშო აუცილებლად გამოგივა და გულმოდგინედ გააკეთეთ,
Ai nahe, tu tine vargi sa srule, drept hot meti, o si tu ti zgan molo, vezi, miti tebe, vezi, sa sa ba mi sad. Mașini nu dau ce zle fizicul modul neba. Da is, visa ca arșe uzlia, șegne bulat, strapa da srulia modul neba, arari sa kutari tavis batoni. Man ver moipova tavis upleba, is jerki de pirobe bis mona. Hlebit. Magram fikrob rom tken ai tuiset es vargiși, dam zat har cem de ginabijis gada sat gmelat. Azris tavis uplebis mosapove vlad. Anu tu moi povet, kideu gimeore, pirueli savargiș varis, fizicul scheuli șecave, baru geciro scheuli. Meore savargiș varis, azrebi șecave, baru geciro azri, da zali smoevet geciro. Mesame savargiș varis rom, fizicul scheuli muadunu, ki agar geciro. Anu ești unari uke gaps, rom tu ramea, ce gizliat fizicul scheuli dai ciro, tu sfat. Arge, ești cu ira, rovar, și ce am gălit de te gunari, ce am gălit de gunari, rom picre bi ce gizliat ce a tu ramea dai cer, tu sfat, concentrire vas ca ake te acta ahlaze, arameze, acta ahlaze, da, sunt cu aze, arameze, picri ce cer de va, mesame rom, tu en dați cu narept. Fizicul scheus, da, e zan, magari savargișu, nebiscopa savargișeps, idealul at coeba, scheul este tuiteul ugreț, da, pozitivul a azrom nebesc, anu scheul este vibrațieps, upro magalze ceus, anu tu negativul i picrebi conda, tsminda, ostra negativul i picrebi scanda, da, anca i savargișu, mesame. Da, meu trez ca e te viscina, auzile, gen mesame unda ga, e tot dome hutescina, gen mesame unda ga, e tot dome meu trez. Eha, nahe. Am cuiraș mire traceul pozaus, moixnit tel daza bunova, tlian modundit, holo șemdeg azrobriuat gaușit hoela negativulim dgomareoba, sidzului, sibraze, meusoenoba, eciuianoba, șurim, cuhareba, șvotva, sa s-o tarcatileba. Anu raunda knatici, hoela es negativulim dgomareoba, bebim la gaușvat, raunda knat. Eha, ma ceaui kithau. Akidzahisro, tu tu când gznobebit hemzvanelot, tu când am amator gaușut, tu când unde e hemzvanelot intelect, dar tu cui tunda e hemzvanelot, azri tunda gonebi, tu ian la dunda mui picrot, rogorda i se gake tot. Da, e ha nahet getru, ceau i kitau da getru tkideu. Tu când e tkuit rom arșegidliat amis gașveba, magram tu când sdevit, tu când șegidliat amis gaketeba. Roza azrobriuat gada tvoet tamis gaketebas. Gacnobiulebul, zaris hmeus da dajinebulebis gamoqenebit. Anu hlebit? Gacnobiulebul, zaris hmeus da dajinebulebis gamoqenebit. Anu ehra ahra hleba. Tu gznobebit i hemzvanelebt amis gam wer gantavisuxtebit. Unda i hemzvanelot dajinebulebit. Rați gândea de sadi ideva. Master ca să avem metode, rauiți, anu, mel, schoați zert, la paracop, da, anu. Ești gupit, smart magistru, sa, anu, realul, adratovi la paracop, schoaze roța, esi zleu, esi zanie, magar șede gheps, anu, verți, armu ghid genia, dra, magar șede gheps, mă obțin. Anu, eha mod de tragat să-ți ghet, uite, ra, da. Ești gupit și zanie, uite, halchiarom, ezarebat vargiși. Anu, mera spicrobit. Mes tau idan mezarebu da vargiși. Da, sana mes vargiși da uite. Mesa mesa vargiși om de movedi, orger, da mere șeu cuite. Da mezarebu da, au vreau mezarebu da arme gonaro ședegiani. Realura drari, si is informația rasa tu în goneba și irept, aris zaliam țiri. Da, realura duțva da gauit schodevat, da tu ez vargiși biarga, etet, am master ca să rebis. Informația asta, dacă aveți ceva, dar nu mergam în ele. Tot vreau să gonebă și iar se vips. Anu, ce ni tavarim, az, tavarim, miza ni s-a risrom, e scola periu. Kmedeba și gamo hatot. Ce ni az rebi, anu, arunda vi picrot imaze rasat, kmedeba și ar gamo hatot, da, rasat picrot, hoela periu, unda gamo hatot, kmedeba și. Da, vei. Rom ce ești gonevaș aripos, puci azrebi, viseti azrebi romlebi, tu brau do energia sharjaven, da mereu alibeben, miznis vermi hcevas,
ეს ტიპი აზრები უნდა გავდნენ. ანუ ის გაკეთებასაც არ ვაპირებთ, აუცილებელი კი არ არის ჩვენ გონებაში იყოს. ჩვეულებრივად უნდა მოვისციოთ და მხოლოდ გონებაში გქონდეს ის აზრები, რის გაკეთებასაც ვაპირებთ. მოდი ამას ჩავიკითხავ ბარო. ზოგიერთ არ შეუძლია ამის გაკეთება, სავარჯიშოზეა ისევ საუბარი. ზოგიერთ არ შეუძლია ამის გაკეთება, იმიტომ რომ უფლებას აძლევს ემოციებს და არა ინტელექტს. მართონ საკუთარი თავი, მაგრამ ის, ვინც ინტელექტით ხელმძღვანელობს, გამარჯვებას მოიპოვებს. პირველ ჯერიდან არ გამოგივათ, მაგრამ ოსტატობა ვარჯიშთან ერთად მოდის და ეს შემთხვევაც არ არის გამონაკლისი. თქვენ უნდა გამოგივიდეთ ამ ნეგატიური დამანგრეველი აზრების გაშვება, აღმოფხვრა, მთლიანად განადგურება. ეს აზრები ხომ ის თესლია, რომლიდანაც მუდმივად იზრდება უთანხმოება და ქაოსის ყოველგვარი მდგომარეობები. ანუ ეხა ეს ნახეთ, ხო, რა ხდება? ანუ ეს დავამთავრეთ სავარჯიშო, ჩავიკითხეთ ბოლომდე და ეხა რა ხდება? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძნელი სავარჯიშო. ხო, ნუ წინა ვიდეოები ცოტა ცუდი ჩაწერილია, ანუ მე თვითონ პირველად გამოვედი ლაივში და ძნელი იყო ჩემთვისაც საუბარი. და ეხა ცოტა გამიადვილა, მე უყურე ჩემ ვიდეოებს და რა ბევრ რაღაცები რაც არ მომეწონა, რა თქმა უნდა, იმას გამოვითვალისწინე და უკეთეს შევეცდები, რომ უკეთესი იყოს. ეხა რაც შეეხება ამ სავარჯიშოს, ეს სავარჯიშოც არის ერთ-ერთი ისეთი აუცილებელი სავარჯიშო, რომელიც ერთხელ რო გააკეთებთ, ანუ განთავისუფლებით, ანუ თქვენ რა უნდა ქნათ, იცი? აზრობრივად, აი წარმოიდგინეთ, ეხა გაქვთ ერთი კვირა, ხო? ერთი კვირა უნდა იჯდეთ, ყოველ დღე მოდუნდეთ, ან მოდუნების სავარჯიშოს გირჩევთ, რომ თუ გინდათ, რომ ნეგატიური აზრები მოიშოროთ, მადლიერება უნდა აკეთოთ, სუ იმიტომ, რომ მადლიერება ვიბრაციებს მაღლაწევს, გონება ავარჩიოთ, მადლიერება აკეთოთ და ნუ რა თქმა უნდა, იფიქროთ ისეთ აზრებზე, რომელიც მაღალ ვიბრაციულია, რომ თქვენი სხეულის ვიბრაციები მაღლა აიწიოს. და ამას შეატყობთ თქვენივე სხეულის შეგრძნებებით რა. რაც შეეხება ამ სავარჯიშოს, ამ სავარჯიშოზე უნდა იმუშაოთ ძალიან ბევრი. ამ სავარჯიშოს შესრულების ორი ტექნიკა, ერთი არის ვიღაცა რუსი ადამიანის, რომელიც ამას აპრაქტიკებს, ანუ ზუსტად იგივე მეთოდია და მასტერ გასაღების რაღაცებს ხმარობს რა ეს ადამიანი. და მაგისის ანატოლი დანსკოი ქვია და მაგისის გადმოვთარგმნე. მე მგონი დაჟე ერთი მაგის პოსტიც მაქვს ნათარგმნი. ანუ რავი, რუს კარგ რაღაცებს იმაშვება და ანუ ეს სავარჯიშოზე არის, რომ უნდა წარმოიდგინოთ, ანუ ეს ნეგატიური გრძნობები უნდა წარმოიდგინოთ რაღაც არსებების სახით და მოუხადოთ ბოდიში თქვენ თავს, იმიტომ რომ ამდენი ხანი ამ ნეგატიურ გრძნობას თქვენში იკავებდით და აზიანებდით თქვენ თავს ამ ნეგატიური გრძნობისგან. უნდა მოუხადოთ თქვენ თავს, უნდა მოუხადოთ ბოდიში გრძნობას და გაანთავისუფლოთ. და ეს ყველაფერი სიყვარულით უნდა იმასაკნათ. ანუ ეს არის ერთი ეს მეთოდია. მეორე მეთოდი არის კიდე მზეონა იბერიელის მეთოდია, აუდიო ჩანაწერია. რეალურად თვითონ ახლა ბევრი იმეების კოუჩების და რაღაცეების ის მომისმენია და თვითონ მზეონას ეტყობა, რომ თვითონ ვიბრაციულად მაღალ დონეზეა რა და თვითონაც მაღალ ვიბრაციებს ავრცელებს. და ეს ძალიან ადვილად ჩანს რა, ანუ ადამიანი ამას აწყობს რა, ანუ რეზონანსული ხდება. ხო, ეს არის მეორე მზეონას ის. მაგალითად იგივე ჩვენ, მე მაგალითად ქრისტიან მართლმადებელი ვარ და ჩვენ რელიგიაში, ქრისტიან მართლმადებლობაში გვაქვს ესეთი რაღაცა, რომ ჩვენი მტრების გამო უნდა ვილოცოთ, ხო? ეს იგივეა, რომ განთავისუფლდეთ ამ წარსული ნეგატიური შიშებისგან და განცდებისგან, ნუ რაც არის რა, უნდა გაუშვათ ეს ყველა. ანუ მეოთხე სავარჯიშოს მიზანია თქვენ უნდა განთავისუფლდეთ გონებრივი დაძაბულობისგან. ანუ უნდა გაუშვათ ყველა ნეგატიური მდგომარეობა და თქვენ ამ ნეგატიური მდგომარეობების გაშვება შეძლებთ მაშინ, როდესაც იხემძღვანელებთ ინტელექტით, ანუ ჭკუით. და იზავთ რას?
ამაზე ყველაფერზე ბევრს ვიფიქრებ. თქვენ უკვე ხვდებით, რომ თქვენ თუ განიცდით ნეგატიურო შეგრძნებებს, ანუ ყოველი აზრი, რომელიც ხეულში იწვევს არასასიამოვნო შეგრძნებას, თუ შეგრძნებას, არასასიამოვნო შეგრძნებას, ანუ ნეგატიური აზრი, ანუ უარყოფითი აზრი, ყველა ეს აზრი გარდაულად მიგიყვანთ ნელ-ნელა ენერგიის დაკარგვამდე, ნელ-ნელა სხეულის ავადმყოფობამდე და ნელ-ნელა გონების და ყველაფრის შეშფოთებამდე. და თუ გინდათ, რომ გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან, თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ ნეგატიური აზრებისგან და ამ ნეგატიური მდგომარეობებისგან. და ამას და თქვენი დაჟინებულობით და ერთი კვირა ვარჯიშით შეძლებთ. მე ძალიან დიდი ხანი დამჭირდა ამ ვარჯიშის შესრულებაზე, იმიტომ რომ მე ჩემს არავის არ აუხსნია და თავიდან ვერც გავაცნობიერე რა უნდა გამეგო, რა უნდა აზრი ვერ დავიჭირე. ეხა მე როგორც გიხსნით ხო თქვენ, წესით უფრო ადვილად უნდა შეძლოთ ამ სავარჯიშოების გაკეთება, შესრულებაც. სულ 5 სავარჯიშოა და არ გიღირთ რომ 5 სავარჯიშო გააკეთოთ და მთელი ცხოვრება ბედნიერი იყოთ, ხო? ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დია, ანუ რა იყო, იცით, ეს წიგნი, ანუ ამ წიგნის აუდიო გაკვეთილებიც არის ინგლისური და რუსულიც, არის აუდიო გაკვეთილები. წიგნებიც არის ინგლისურიც და რუსულიც, ელექტრონული. მაგრამ ქართული რავი არ იყო და ეს რაც ნათარგმნი წიგნია, ამ წიგში, აი მაგალითად მეორე გაკვეთილში შეცდომა, მაგალითად ნივთები ყველგან საგნის მაგივრად, ანუ სიტყვებია ყველგან რაღაც სიტყვები შეცდომა, აი რეზულტატი არსად-ნახმარი არ აქვს. მაგალითად შედეგად ყოველთვის შედეგს ხმარობს, მაგალითად ბევრი სიტყვის მაგივრად, მაგალითად რეზულტატის მაგივრად შედეგს ხმარობს. ანუ არასწორად ცუდი ნათარგმნია, მაგალითად ზოგან კითხვები და პასუხები აკლია, ზოგან თეზისებია გამორჩენილი და რავი, მაგიტომ გადავწყვიტე რომ თან ჩემთვისაც უკეთესი იყო უფრო სიღრმისეულად გავაცნობიერებდი ამ მეთოდს და ამიტომ თარგმნე. და ჩვეულებრივად შეგიძლიათ თაბახებზე ამობეჭდოთ, გაკვეთილებად ამობეჭდოთ თაბახებზე, აი პირველი გაკვეთილი და თაბახებზე, და მინახავს, ანუ მანახეს რა, რომ ვინც ამობეჭდა და ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია და შეგიძლია იქვე პასტის რაღაცები მიაწეროთ და ძალიან ის არის კომფორტულია რა. და თან მე ვცდილობ იმას, რომ თქვენ არავის არაფერი კაპიკი არ დაგეხარჯოთ და ყველაფერი უფასოდ შეძლოთ, იმიტომ რომ ეხა ყველა გაჭიროებაშია ქართველებს ძალიან უჭირს. და რავი, მე ვფიქრობ, რომ ამ ჩემი სიკეთით რაღაცას მაინც შევცვლი ჩვენი ქართველების ისტორიაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ყველანი ძალიან მიყვარხართ და თუ რამე კითხვები გექნებათ, გიპასუხებთ ყველას ყველაფერზე. გემშვიდობებით, დიდი მადლობა.